ჩვენმა კომიტეტმა იმჟელა, მიიღეთ ოფიციალური თანხმობა და დასტური ამ განცხადების შესახებ ბატონი კონსტანტინესგან უშუალოდ მოგეხსენება ჩვენ კონდა პარასკევს ხტომა. დარჩენილი არის კიდევ ორი ეტაპი, ეს გახლავთ რომ ბიურომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება დღეს რომ უახლოესი პლენარული ხტომის დღის წესრიგში შევიდეს პარლამენტი ხვალ უყრის კენჩს ბატონი კონსტანტინე გამსახურდიას პარლამენტის წევრის უფლებების ამტვრიას.